უცხო ქვეყნის მეწარმეები საქართველოში პრივილეგირებულ პირობებში არიან განცხადეს კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა. ბერა ბოღობერიძის ინფორმაციით უცხოელი მეწარმეები საქართველოში ხილბოსტნეულის შემოტანისას ქართველებთან შედარებით განბაჟებაში დაბალ თანხას იხდიან. მისი გამარტებით არფის საბაჟო გამშვ პუნქტსა და აჭარის სავაჭრო სამრეწველო პალატას შორის კოორდინაციის პრობლემა. არ ხდება ინფორმაციის ერთმანეთში გაცვლა, რითაც ძალადობა სახელმწიფო ბიუჯეტი და ადგილობრივ ფერმერებს პროდუქციის გასაღებისას პრობლემები ექმნებათ. ორგანიზაციის ხელმძღვანელის რეკომენდაცია ეკონომიკურ საკითხთან დაკავშირებით მხარეებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდეს. აჭარის სავაჭრო სამრეწველო პალატაში გამარტავენ, რომ ოფიციალურ განცხადებას უწყება ხმალისთვის გააკეთებს. უცხოელი ბიზნესმენები, მეწარმეები ხშირ შემთხვევაში ხდებიან უფრო მეტ პრივილეგიაში, ვიდრე ჩვენი ადგილობრივი მეწარმეები. ამ უწყებას შორის არ არსებობს კოორდინაცია საბაჟო დეპარტამენტსა და სამრეწველო პალატას შორის, რადგან ჩვენი ინფორმაციით საბაჟო დეპარტამენტს, როდესაც უცხოელ ბიზნესმენებს შემოაქვა საქართველოში ხილბოსტნეული, ფასსა კოტირებით ამბაჟებენ განსხვავებულ ფასად და ჩვენი ადგილობრივი მეწარმეებს მხოლოდ უწევთ იმ რეალური ფასის გადახდა, რაც რეალურად იქ ადგილზე წარმოებაში ღირს. შესაბამისად, უფრო მეტ კონკურენციას უწევს უცხოელი ბიზნესმენი, ვიდრე ადგილობრივი. ამისათვის საჭიროა მეტი კოორდინაცია.